ერთიანი ნაციონალური მოძრაობა უმაღლესი საბჭოს ვიცე-სპიკერის გადადგომას მოითხოვს. პარტიას რვა თანაგუნდელთან ერთად ორი დეპუტატი უკვე მხარს უჭერს. მედია ვასაძის და თენგიზ ფუტკარაძის გარდა ბაციკაძის გადაყენებას კიდევ ერთი თანამოაზრე სჭირდება. გადამწყვეტი ხმა სვეტლანა კუდბას ეკუთვნის, რომელიც საკუთარ გადაწყვეტილებას სესიამდე არასაჯაროვებს. Alexandre Chitishvili's შემდეგ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა უმაღლესი საბჭოს ვიცე-სპიკერის დავით ბაციკაძის თანამდებობიდან გადადგომას ითხოვს. Განცხადება რვა ხელმოწერით საკანონმდებლო ორგანოში უკვე დარეგისტრირდა. Საკითხის დადებითად გადაწყვეტას კი საკანონმდებლო ორგანოდან კიდევ სამი დეპუტატის მხარდაჭერა სჭირდება. Აჭარის უმაღლეს საბჭოში უნდა ჩანაცვლდეს ადამიანთა ერთი ჯგუფი მეორე ჯგუფით და თვლით, რომ ის ადამიანები, რომლებიც დღეს ხელისუფლებაში არიან, რაიმე ღირებული ვერ შექმნენ. თავად ბრალდებების ადრესატი მიიჩნევს, რომ ნაციონალური მოძრაობა მურმან დუმბაძესთან ერთად ხელისუფლების შეცვლას ცდილობს. ბაციკაძე თვლის, რომ ოპოზიციას 11 ხმის შეგროვება გაუჭირდება. თანაგუნდელის პოზიციას იზიარებს გიორგი მასალკინიც. ეს არის ნაციონალური მოძრაობის და მურმან დუმბაძის მიერ დაგეგმილი ეგრეთ წოდებული გადატრიალება. 9 ადამიანის გარდა ხმა მათ არ ექნებათ, მაგრამ პლუს 300 თუკი მოხდა, და ვიღაც 2 ადამიანი გადაიბირეს. ეს მათი არჩევანია იმ 8 ნაციონალის გარდა იმ 3 ადამიანს მოუწევს თქმა, რომ ისინი ნაციონალური მოძრაობის წევრები არიან. არის გაბატონი მედია, რომელიც სავარაუდოდ ხმას მისცემს წინააღმდეგ, მაგრამ დანარჩენი ყველა არის ამ ქართულოსნებაში, ან არიან თავისუფალი დემოკრატები. უკვე ცნობილია, რომ ინიციატივას მხარს დაუჭერს ბაციკაძის ყოფილი თანაგუნდელი მედია ვასაძე. დეპუტატი დარწმუნებულია, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრთა მოთხოვნას მხარს უმრავლესობის სხვა დეპუტატებიც დაუჭერენ. 8 წელს ხელს ერთი მე გახლავართ და ფიქრობ, რომ 2 წელს 3-ით მოეჭერდნენ. მაინც ვისე ეჭოთ? არ ვიცი, სად ჩემი ვარაუდი და მეს ვარაუდი, რომ გამამჟღავნო, გამოს, რომ მე ჩემს აწრს ვიღაცას ვახვებ თავზე და ვჭრი, რომ ეხლა ეს არ უნდა იყოს. ზოგადად კულუარული ინფორმაციის შემოძლება შეიძლება ფუტკარაძეს ვეტყვანენ კუდბა. მივესალმები მათ, თუკი არ ემიჯნებიან ისინი ამ საკითხებში ჩემ მოსასწრებს. მედია ვასაძის მსგავსად ხმას დავით ბაციკაძის საწინააღმდეგოდ მისცემს უმრავლესობის წევრი ჯემალ ფუტკარაძე. დეპუტატი თვლის, რომ ხელისუფლების შესანარჩუნებლად დაუცილებელია უმაღლეს საბჭოში თანამდებობები უმრავლესობის სხვა უფრო ღირსეულმა წევრებმა დაიკავონ. არა მარტო 11 ხმა შესაძლებელი არის, რომ უფრო მეტი ხმებიც მოგროვდეს, აუცილებლად დაუყოვნებლივ უნდა მოხდეს გარკვეული ცვლილებები. პროცესში მონაწილეობას არ აპირებენ თავისუფალი დემოკრატების წევრები. ჩვენ ამ პროცესში მონაწილეობას არ ვღებულობთ. რიგერში არჩევნები, ეს არის ყველაზე საუკეთესო გამოსავალი. შეძლებენ თუ არა დავით ბაციკაძის თანამდებობიდან გადაყენების მომხრეები ერთი ხმის მოპოვება სესიაზე გახდება ცნობილი. უმრავლესობის 8 დეპუტატიდან სვეტლანა კუდბა ერთადერთია, ვინც თავის პოზიციას არაფიქსირებს.